მიუგო ნიკოდემოსმა და უთხრა მას. როგორ შეიძლება ეს იყოს? მიუგო იესომ და უთხრა მას. შენ ისრაელის მოძღვარი ხარ და ამას არ იცნობ? ჭეშმარიტად, ჭეშმარიტად გეუბნები, რასაც ვიცით, იმას ვამბობთ და რასაც ვხედავთ, იმას ვამოწმებთ და თქვენ ჩვენს მოწმობას არ იღებთ. თუ მიციერის შესახებ გითხარით და არ გწამთ, როგორ იწამებთ თუ ზეციურის შესახებ გითხრათ? არავინ ასულა ზეცაში, გარდა იმისა, ვინც ზეციდან ჩამოვიდა. ძე კაცისა, რომელიც ზეცაშია. და როგორც მოსემ აამაღლა გველი უდაბნოში, ასევე უნდა ამაღლდეს ძე კაცისა, რათა ყველა, ვინც იწამებს მას, ჰქონდეს საუკუნო სიცოცხლე. რადგან ისე შეიყვარა ღმერთმა ქვეყნიერება, რომ თავისი მხოლოდშობილი ძე მისცა, რათა ყველა, ვინც იწამებს მას, არ დაღუპოს, არამედ ჰქონდეს საუკუნო სიცოცხლე. რადგან ღმერთი არ გაუგზავნა თავის ძეს ქვეყნად, რათა განიკითხოს ქვეყნიერება, არამედ რათა გადარჩეს ქვეყნიერება მის მიერ. ვინც იწამებს მას, არ განიკითხება. ხოლო ვინც არ იწამებს, უკვე განიკითხულია, რადგან არ იწამა მხოლოდშობილი ძის სახელი. და ეს არის განკითხვა, რომ ნათელი მოვიდა ქვეყნიერებაში და ადამიანებმა მეტი შეიყვარეს ბნელი, ვიდრე ნათელი, რადგან მათი საქმეები.